Parlamentma mesame mosmenit 67 ხმით მიიღო კანონ პროექტები, რომლებიც საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების საკითხებს შეეხება. Ცვლილების თანახმად იზრდება სანქციები სიჩქარის გადაჭარბებაზე. Სატრანსპორტო საშუალების მძღოლის მიერ მოძრაობის დადგენილი სიჩქარის გადაჭარბება 40 კილომეტრ საათზე მეტი სიჩქარით 150 ლარის ნაცვლად გამოიწვევს დაჯარიმებას 300 ლარის ოდენობით. Წესდება ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა ავტომობილის განზრახ მოცურებისთვის, მოსრიალებისთვის ან და მოცურებით წრიული ბრუნვის განხორციელებით. Sankciat განსაზღვრულია ჯარიმა 300 ლარის ოდენობით და მართვის მოწმობაზე დარიცხული ქულების 30 ქულით შემცირება. Ხოლო თუ მას მოჰყვა ზიანი, გამოიწვევს დაჯარიმებას 500 ლარის ოდენობით და მართვის მოწმობაზე დარიცხული ქულების 35 ქულით შემცირებას. Дрифტებისთვის პასუხისმგებლობა არ დადგება იმ შემთხვევაში, როდესაც ქმედება ჩადენილია საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი წესით ჩატარებულ სპორტულ ღონისძიებაში მონაწილეობისას. Საკანონმდებლო ცვლილებით ხდება საშალის დიფერენცირება სპორტო საშუალების მინების დამუქების პროცენტულობის მიხედვით. Თუ მინების დამუქება არაუმეტეს 10%-ით აღემატება დადგენილ ნორმებს, სანქცია იქნება 100 ლარი და მართვის მოწმობაზე დარიცხული ქულების 5 ქულით შემცირება. Თუ მინების დამუქება 10%-ზე მეტით აღემატება დადგენილ ნორმებს, ჯარიმა 500 ლარი და მართვის მოწმობაზე დარიცხული ქულების 10 ქულით შემცირება.